1 სექტემბრიდან პენსია იზრდება 10 ლარით. რა არის 10 ლარი? აი რა არის 10 ლარი? სექტემბრამდე იმ, სექტემბრამდე ან ვირი, ან ვირის პატრონი. ცოტა მაინც გეზარდა, 10 მანეთი არის მახსარად აგდება. 10 ლარი რა არის ერთი ბეწო? 220 უნდა გქონდეთო და 10 ლარს გვიმატებს. რა არის ეგ არის სასაცილოდ აგდება ადამიანი. ხალხის მასხარად აგდება ეგ. მართლა მახსარად იგდებენ ხალხს. 10 ლარი შვილო არაფერი არ არის. დღევანდელ პირობებში. თვითონ ისინი ჯიბეებს ისქელებენ და პრემიებს იღებენ 3000-ებს და 5000-ებს და ამ პენსიონერ უბედურ ხალხს კიდე 10 ლარი, 10 ლარი რა. აბა 10 ლარი რა არის, მაგრამ ვერ გაბედეს, რო სააკაშვილმა თქვა, რომ 100 დოლარი უნდა გახდესო, არ გახადეს მაინც. რა ვიცი, 10 ცოტაა. როგორც შეგვპირდნენ, ისე უნდა მოემატებინათ. ეს სასაცილოდ მასხარად გვიგდებენ, სხვა რა უნდა ვთქვათ. აქამდე 20 ლარი იყო და 40 ლარი იქნებოდა სააკაშვილი. მე არა ვარ კმაყოფილი შვილო, იმის გულისვით რომ რასაც დაგვპირდნენ ის არ მოგცეს და 10 ლარი რა არის? არაფერიც არ არის. აბა დაგვპირდნენ 200 ლარიო და 50 ხო, 50 ლარი აღარ უნდა გვიმატონ, 10 ლარი რა არის? მასხარად გვიგდებენ ამ გლეხობას. არ არის საკმარისი მარტო წამლებში არ აკმარა ერთი თვის პენსია. ვისურვებდი მეტი ყოფილიყო, მაგრამ ჩვენზე არ არის დამოკიდებული და ეგეც არა ურჩევს. მეტი რა გზა გვაქვს. მასხარად აგდებენ ეგ სხვა არაფერი. რატომ? აბა 10 ლარი რა ფულია ქალო? აი რის რა ფულია 10 ლარი? ერთი ძამალაც არ გამოდის აქ. 10 ლარი რა არის მათხოვრები ვართ? როგორც დაგვპირდა ივანიშვილი იმდენი უნდა იყოს. 230 დაგვპირდა და რა არის 150. ვაიმე იმდენია, როგორ უნდა დავხარჯო, აღარ ვიცი ის 10 ლარი.